მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ლოს კარაბეოს ტარო, ტარო რაიდერ ვეითი, კლასიკური ტარო, გვალიტრიული ტარო და ჩვეულებრივი, აი ესეთი კლასიკური ფორმის ტარო. და ჩვენ ტაროს გავშლით დღეს თქვენს ნატურაზე, რასაც ნატრობთ, რასაც ოცნებობთ. არა, ოცნება და ნატრო კიდევ განსხვავდება ერთმანეთისგან. ოცნება მაინც ოცნებაა, იცით, აი რაღაცას ოცნებობთ, რაღაც ღრუბლებში რომ დაფრინავთ და რაღაც არარეალურს ფიქრობთ, ხო? მაგრამ ნატრა კიდევ რაღაცა სხვა არის, უფრო ახლოს არის თქვენთან, უფრო ახლობელია ნატრა. და ნატრობს, აი ნატრა ახლოს არის ვიზუალიზაციასთან. როცა ადამიანი ნატრობს, ეს თითქმის ვიზუალიზაციაც არის. ნატრობ რეალურს, რაც გინდა რომ მოხდეს შენ ცხოვრებაში. ნახოთ, რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ თქვენი ნატრა ასრულდეს. ოცნება არ გვინდა, უფრო ნატრა. და ფორმულირება შევცვალოთ, მოდით, ჩვენი ნატრის. შევცვალოთ ჩვენი ნატრის ფორმულირება. აი მაგალითად, ნეტა მქონდეს ასეთი სახლი. შევცვალოთ ასეთნაირად. მე უნდა მქონდეს ასეთი სახლი. ანდა მე მექნება ასე, არა, მე მექნება არა, მე მაქვს ასეთი სახლი. გესმით? თუნდაც არ ქონდეთ, თქვენ უნდა თქვათ, აი ასე, მე მაქვს აი ესეთი სახლი. მე მაქვს კარგი ბინა, მე მაქვს კარგი სახლი. გესმით? და თქვენი აი ეს სიტყვები მონახავს იმ ვარიანტას სივრცეში, იმ სექციას, რომელიც არის პოზიტიური, რომელიც არის რეალიზებადი, რომ თქვენ ნამდვილად გქონდეთ აი ესეთი ბინა, ესეთი სახლი. თქვენ რომ პოზიტიურად იქნებით განწყობილი, აი ეს შესაძლებლობა, აი ეს შანსები და აი ეს პალასა, ასე ვთქვა, თქვენ გახვალთ აი იმ პალასაზე, რომელიც მიგიყვანთ აი ამ თქვენი ნატურის ასრულებამდე. მიხვდით, ხო? ვარიანტა სივრცე, რომელსაც გვთავაზობ ჩვენი ბედის ხაზი. ბედის ხაზი არ არის ეს მარტო ერთი ხაზი, როგორც ჩვენ ვიცოდით, ჩვენ ბავშვობაში გვეუბნებოდნენ ბედის წერა და ასე შემდეგ. ბედის წერა მოიცავს უამრავ ვარიანტს, უამრავ ვარიანტს. ეს ჩვენზეა დამოკიდებული, რომელ ვარიანტს ავარჩევთ. თუ ჩვენ ნეგატიურ ვარიანტებზე ვფიქრობთ და ნეგატიურ აზრებით ვართ, ნეგატიური აზრებით ვართ, მაშინ ჩვენ გავდივართ ნეგატიურ პალასაზე. მაგრამ თუ ჩვენ პოზიტიური აზრებით ვართ და თუ არ ვფიქრობთ სიღარიბეზე, თუ არ ვფიქრობთ გაჭირვებაზე, თუ არ ვფიქრობთ ავადმყოფობაზე და პირიქით ვფიქრობთ სიმდიდრეზე, ვფიქრობთ კარიერაზე, წარმატებაზე, პოზიტივზე, მაშინ ჩვენ გავდივართ უკვე პოზიტიურ პალასაზე, ასე ვთქვათ, პალასა, ну, ქართულად ველი, ენერგეტიკული ველი. მოდით, გავიდეთ, ვიყოთ პოზიტიურ ველზე, რატომაც არა. და თქვენ ნახავთ, როგორ მატერიალიზდება ეს თქვენი ნატურა, ეს თქვენი ოცნებები და ამას პლუს დაამატეთ ვიზუალიზაცია. პრინციპში, როცა ნატრობს ადამიანი, იქ უკვე ვიზუალიზაციაც ერთვება. თავის და უნებურად. ადამიანი რომ ნატრობს, მაგალითად, კარგი მაგარი მანქანა მყავდეს, უკვე თვალწინ წარმოიდგენს იმ მანქანას, ხო? აბა სხვანაირად როგორ კარგი მანქანა მქონდეს, ის უკვე ხედავს იმ მანქანას. აი ეს არის პრინციპში ვიზუალიზაციაც. ესე იგი, თქვენი ნატურა, როგორ ხედავს თქვენს ნატურას, გადავიდეთ საქმეზე. როგორ ხედავს თქვენს ნატურას? დარო. როგორ ხედავს? ჯერ ამისათვის რაღაცა ნაბიჯები უნდა, რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს, რაღაცა უნდა მოხდეს, უნდა გაიზარდოთ. უნდა გაიზარდოთ. ფიზიკურ ზრდაზე არ ვამბობ, მე ვამბობ მენტალურ ზრდაზე. მე ვამბობ ცოდნის მიღებაზე. აი ნახეთ, რაღაცა გაკვეთილებს გადიხართ თქვენ. აუცილებელია ეს, აუცილებელი პირობაა, რომ რაღაცა ისწავლოთ, რაღაცა საფეხურები გაიაროთ და განვითარდეთ. ეს თქვენი ნატრა, ეს უცბად
არ განხორციელდება. Თუმცა არის განხორციელებადი, ვინაიდან უკვე ჩაისახა ეს თქვენს გონებაში ეს რაღაც ნატვრის მარცვალი, ამას უკვე აქვს აღმოცენების პერსპექტივა და ეს აღმოცენება უკვე თქვენზეა დამოკიდებული. ვნახოთ აი ამ თქვენი ნატვრის განვითარებას როგორ ხედავს. თქვენი ნატვრის განვითარებას როგორ ხედავს. ყველაფერს აფუჭებს თქვენი ნეგატიური ფიქრები. იცით როგორი ფიქრები? ფიქრები თუ როგორ მიაღწიო იმ სასურველი ოცნების განხორციელებას თან, როგორ მიაღწიოთ. აი ეს უკვე ისეთი თემა, რომელიც აუცილებლად უნდა იცოდეთ. თქვენ გონებაში უნდა ატრიალოთ მხოლოდ აი ეს ბოლო კადრი, ანუ თქვენი ოცნება, თქვენი ნატვრის ბოლო აი გამარჯვება, აი ეს კადრი, რაც გინდათ, მაგალითად მანქანა, ხო? და არ უნდა იფიქროთ გზაზე. თუ თქვენ ჩაიციკლებით აი ამ გზაზე, თუ აი გზების ძიება რო დაიწყოთ და აი ეს გზა მოვნახო, როგორ უნდა მივახციო იქამდე, მაშინ არაფერი არ გამოვა. გზის მცდელობის მნიშვნელობა შეასუსტეთ და წინაპლანზე წამოწიეთ მთავარი კადრი, თქვენი ნატვრის ძირითადი აი მიზეზი რაც არის. ნატვრის ბოლო კადრი. თქვენ აუცილებლად მიაღწევთ თუ აი დააგდებთ მნიშვნელოვანებას იმაზე ფიქრს, თუ როგორ უნდა იშოვოთ ფული, როგორ უნდა რა გზა უნდა მონახოთ, აი ეს ამ გზებზე ფიქრის ენერგეტიკა არის ძალიან მაღალ დონეზე, შეიძლება ითქვას ტემპერატურა არის ძალიან მაღალ დონეზე აწეული აი ამ ფიქრების, გზების ძიების, გზების მოძიების ტემპერატურა. დააგდეთ ეს ტემპერატურა, გაწონა სწორდით და თვითონ მოვა საშუალება, თვითონ მოვა ის სიტუაცია, რომელიც თქვენ ხელს შეგიწყობთ, რომ აი ესე მშვიდად წყნარად თავის დროზე თქვენ მიაღწევთ თქვენს ნატურას, თქვენს და აიხდენთ ამ ოცნებას. ოცნების ახდენის პერსპექტივა. ოცნების ახდენის პერსპექტივა. ეხლა ნამდვილად გაქვთ ესეთი სიტუაცია, რომ ნაბიჯს ვერ დგამთ, მაგრამ თქვენი მიზანდასახულობა არის უმაღლეს დონეზე და თქვენ მართლაც დაიჭერთ ხელში ფინანსებს, მონეტას, ასე ვთქვათ, აი მონეტა რო უჭირავს ამ რაინს, დაიჭერთ ხელში ფინანსებს იმდენს, რამდენიც საჭირო იქნება თქვენი ოცნების და ნატვრის ასასრულებლად. აბა ნახოთ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის აი ეს. კიდევ ეძებთ რაღაცა გზების ძიება ჩანს. გზებზე ფიქრობთ, რომ როგორ მონახოთ გზა, აი ნახეთ. როგორ მონახოთ გზა, რანაირად მონახოთ გზა, რომ მიაღწიოთ. ამ ეტაპზე კიდევ და კიდევ გეუბნებთ თქვენ ნამდვილად შორს ხართ ამ თქვენი ნატურისგან. მოდით აბა წრიულ ტაროს შევეკითხოთ თქვენი ნატურა. სად არის? რამდენად შორს არის თქვენგან? თქვენი ნატურა, რომელიც უნდა აიხდინოთ. რამდენად შორს არის თქვენგან? შეიძლება ეს იყოს პირად საკითხებს, შეიძლება ეს პირად საკითხებს ეხებოდეს, შეიძლება კარიერას ეხებოდეს, შეიძლება ჯანმრთელობას. როგორ ხედავს აბა წრიული ტარო ამ თქვენი ოცნების, თქვენი ნატვრის ასრულებას? სად არის აბა? სად არის გაჩერებული თქვენი ნატვრა? თქვენი ფიქრები ჩანს, მხოლოდ თქვენი ფიქრები და აქტივობა. აქტივობა როგორ იცით, ფიზიკური აქტივობა საერთოდ ნულზეა და უფრო ემოციური აქტივობა. ემოციურად ხართ აქტიური. ნახოთ აბა შემდეგ რა ხდება. ესე იგი, ეხლა მინდა დავსვა ასეთი შეკითხვა. თქვენი აი ეს დასახული მიზანი რამდენად არის აუცილებელი თქვენთვის? ნახოთ. რამდენად არის აუცილებელი თქვენთვის აი ეს თქვენი დასახული მიზანი, ანუ ნატურა. მისი რეალიზება რამდენად არის მნიშვნელოვანი? იცით რა არის? ეს არის თქვენი. თქვენი გასაკეთებელია, თქვენ გეკუთვნით. მაგრამ რა ვუყოთ იმ გაუბედაობას, რაც თქვენშია? აი ეს გაუბედაობა არის უკვე ნეგატივი. ნეგატიური ფიქრები, ნეგატიური მიდგომა და ქაოსური.
რაც ავარია ქაოსური, დაბნეული ფიქრები. გინდათ, კი ბატონო, მაგრამ უკვე დაბნეული ხართ, როგორ მიაღწიოთ ამას, ედებით ათას გზას, იმას და აი ამ სხვადასხვა მიდება მოდებაში იკარგება თქვენი უმთავრესი ენერგია, რომელიც პირიქით უნდა მიმართოთ ერთ გზაზე დაუმიზნოთ თქვენს ჩანაფიქრს და იმ გზით უნდა იაროთ. ამ გზებიდან თქვენ ყველაზე ჭკვიანური, ყველაზე ახლო უნდა ამოარჩიოთ, ყველაზე რეალური, ყველაზე გონივრული. რისთვის გვაქვს გონება, რისთვის გვაქვს აზროვნება, უნდა ვიაზროვნოთ, ხო? ეს ერთ-ერთი ვარიანტი უნდა ამოარჩიოთ. ეხლა ვნახოთ, მე მაინტერესებს რეალიზება. ამ თქვენი ოცნების რეალიზება, აი ამ თქვენ ჩანხათ შიშით, კი ბატონო, უკან იღებთ რაღაცომყაც, რაც არ გაუმართლებელია ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არის თქვენი საქმე და ნამდვილად არის პერსპექტივა აქ ოცნების, ნახეთ, ოცნების მიღწევის რეალიზება ნამდვილად არის, მაგრამ რა ვუყოთ ამ ენერგიებს, რომელიც ითხოვს, დიდ ენერგიას ითხოვს, აი ეს თქვენი ოცნების შესრულება, გესმით? და ამისთვის თქვენ ეხლა არ ხართ მზად და ალბათ ამიტომაც იღებთ უკან ენერგიას და რაღაც მონდომებას ითხოვს. არკანი გადამივარდა და ამოვიღებ ეხლავე. აი ნახეთ, ეხლა მაინტერესებს მე, რას მოგიტანთ ეს ამ ნატურის ასრულება. არა, ჯერ დავსვათ ასეთი შეკითხვა. პერსპექტივა, ამ თქვენი ნატურის ასრულების პერსპექტივა. ნატურის ასრულების პერსპექტივა. თქვენ წინაშე წრიული ტარო, ტარო რაიდერ ვეიტი. ნატურის ასრულების პერსპექტივა. აქ ამოვიდა აი ესეთი სიტუაცია, თქვენ ამ ნატურასთან დაკავშირებთ. დიდი პერსპექტივა გაქვთ. თქვენი ყურები თითქოს გზისკენ. აი ამ გზიდან ჩანს თითქოს ამომავალი მზე, ამომავალი აი ეს რაღაცა, ენერგეტიკა, რაზედაც თქვენ იმედებს ამყარებთ. გზა, რომელსაც იმედით შესკერით. სამი კვერთხი ჩანს, სამ კვერთხთან ერთად. თქვენი მონდომება ჩანს, თქვენი ენერგია ჩანს. იმიტომაც გითხარით, რაღაცა დროსთან არის დაკავშირებული, დროშია გაწელილი ეს. უცბად არ მოხდება, უნდა გაიზარდოთ. რაღაცა პროცესები უნდა მოხდეს, გესმით, სანამ თქვენი ნატურა ასრულდება. და ვნახოთ ახლა ამასთან დაკავშირებით უკვე საბოლოო კადრი. როცა თქვენ უკვე მიაღწევთ თქვენი ოცნების თუ ნატურის ასრულებას, ბოლო კადრი და ამ ბოლო კადრში თქვენ როგორ ხედავთ ტარო? ამ ბოლო კადრში თქვენ როგორ ხედავთ? ამ ბოლო კადრში თქვენ როგორ ხედავთ ტარო რაიდერ ვეიტი, წრიული ტარო? ამ ბოლო კადრში როგორ ხედავთ? რა მაგარია, მაგი. ჯადოქარი ამოვიდა. თქვენ ხართ, კი ბატონო, ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების ჯადოქრები. რატომაც არა. როცა ჩვენ ვიცით, რომელ ველზე გავიდეთ, რომელი ვარიანტი ავირჩიოთ ჩვენი ბედის ხაზზე, ჩვენ უკვე ვართ ჩვენი ცხოვრების საუკეთესო რეჟისორები ვხდებით. ვხდებთ, ხო? აქ ჩანხართ თქვენ გამარჯვებული, თქვენ როგორც ჩანს საუკეთესო ვარიანტს ირჩევთ, საუკეთესო გზას ირჩევთ და ამ გზით მიდიხართ. თქვენ გიპყრიათ ხელთ სამი დაცვა, ოთხი დაცვა. ემოციური, სიტუაციური, გონებრივი, აგრეთვე ენერგია და ესე იგი, აქ რა არის? ხო, მიწის, ცეცხლის, ცის და ჰაერის და წყლის ენერგიები. აი ეს ოთხი ენერგია არის თქვენს ხელთ. აი ეს ხართ თქვენ, თქვენი სიმბოლო. ამ საკითხთან დაკავშირებით, ნატურის ასრულება და შეკითხვაზე საბოლოო პასუხი გამოჩნდა აი ასეთი. ნატურის ასრულების პერსპექტივა და თქვენ ამ თქვენს ნატურასთან დაკავშირებით. საბოლოო კადრი.
საბოლოო კადრი. ეს იგი თქვენი ოცნების განხორციელება. მინდა მოგილოცოთ, იმიტომ რომ ვინც ახლა მისმენთ, ხო, აი ამ საკითხთან დაკავშირებით, დიდი ალბათობით ეს პროგრამა თქვენთან მიმართებაში იმუშავებს, იმიტომ რომ თქვენ ხართ უშუალოდ მონაწილე აი ამ არკანის ამოღების, აი ამ მომენტის, როცა ამ შეკითხვაზე აი ეს ამოვიდა, ეს პროგრამა, ეს ინფორმაცია. დასკრინეთ, შეინახეთ მობილურში და დაიმუშაოს ამ არკანმა. თქვენი ჩანაფიქრის რეალიზებასთან დაკავშირებით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება აუცილებლად ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. აუცილებლად უნდა გამოხატოთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ. და ეს იქნება ტაროსთვისაც, რომ უფრო კარგად იმუშაოს და თქვენს მიმართაც რომ იმუშაოს ამ ინფორმაცია სრულყოფილად და მთელი დატვირთვით. ეს მადლიერება კარგია, რა თქმა უნდა, და სასიამოვნო ჩემთვისაც, როგორც მოტივაციის ასამაღლებლად და ტაროს არხის წარმატებისთვის. დიდი მადლობა, რომ იყურეთ. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. ვინც გამოიწერეთ ტაროს არხი, მათაც დიდი მადლობა. ვინც ახლა იწერთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ ამ მესიჯად, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.